მეგობრებო და ბატონებო, მოგესალმებით ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. იმედი გვაქვს, რომ მისიამოვნე ჩვენთან ერთად ფრენით და კვლავ შევხვდებით ერთმანეთს უახლოეს მომავალში ბორტზე. სასიამოვნო დღეების გატარებას გისურვებთ ულამაზეს საქართველოში, ხოლო მათთვის, ვინც სამშობლოში დაბრუნდით, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება შინ. გამარჯობა მეგობრებო, ახლა უკვე საქართველოდან. ძალიან მენატრებოდა საქართველო და როგორც იქნა 4 წლის შემდეგ ჩამოვედი საქართველოში. მათთვისაც გენატრებათ საქართველო, გისურვებთ სამშობლოში დაბრუნებას და საყვარელი ადამიანების ნახვას. მე ვიმყოფები ბათუმში და დღეს მინდა განახლოთ ეს ულამაზესი ზღვისპირა ქალაქი. მიხარია რომ ესეთი ლამაზი და მზიანი დღე არის ბათუმში. ისეთი სითბოა, ნახეთ, ძაღლებიც ნებივრობენ აი აქ ზღვაზე. ძალიან კარგი ამინდი არის, მარტია და ნამდვილად გაზაფხულია. ვიმყოფები ახალი ბულვარის ტერიტორიაზე და ეხლა თქვენ ჩემს უკან ხედავთ ცათამბჯენებს. აი ამ ადგილმა სწორედ გამახსენა დუბაი. დუბაიშიც ასეთი მაღალი შენობებია. პალმების ზღვა, ძალიან ლამაზი არის ბათუმი. ძალიან მიხარია რომ ესე წყლის საშუალება არის ქალაქში. თუ მოგწყურდებათ, მიირთმევთ უფასო წყალს ბათუმში. აი 4 წლის წინ რომ ვიყავი აქ ბათუმში, ამდენი ხალხი არ იყო. ხედავ ძალიან ბევრ ხალხს, ასე ვთქვათ, არა სეზონზე. თქვენ რას ფიქრობთ მეგობრებო? თუ ხართ ბათუმში, დამიწერეთ თქვენი კომენტარები. აი რამდენად შეიცვალა ბათუმი 4 წლის შემდეგ. პირველი შენობა, რაც თვალში მოხვდა, არის მარიოტი სასტუმრო, რომელიც შენდება. ორიგინალური არქიტექტურული ნამუშევარია. აი ესე ძაღლები ბათუმში გარეთ შეხვდება. ევროპაში მაგალითად ვერ ნახავთ უსახლკარო ძაღლებს აი ესე ქუჩაში. ხოლო მახსოვს ალბანეთი, ალბანეთს შევადარებდი უფრო, იმიტომ რომ ალბანეთში, ქალაქ დურეში ვნახე ძალიან ბევრი უსახლკარო ძაღლი. ჯერ კიდევ ძველი ჩინელები ამბობდნენ, ცხოველი ადამიანის მეგობარი და ნათესავია. იგი განიცდის იმავე გრძნობებს, რომლებიც ადამიანისთვის არის დამახასიათებელი. შიმშილი, წყურვილი, შიში და ტკივილი. იმედგაცრუებული ვარ ამ ფაქტით, რომ უამრავი მიტოვებული ძაღლი ვნახე ქალაქში. თითოეული ადამიანის პასუხისმგებლობაა ძაღლის მოვლა პატრონობა და არა ქუჩაში დატოვება. ალბათ ყველას გახსოვთ ბათუმელი კუპატა. უსახლკარო ძაღლი, რომელიც ბავშვებს ზებრაზე გადასვლაში ეხმარებოდა და ურჩ მძღოლებს უყევდა. სამყარომ ერთი ვიდეოს დამსახურებით გაიცნო და მაშინვე ყველას თავი შეაყვარა. კუპატას ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა და სამწუხაროდ მოკვდა. ეს თითოეული უსახლკარო ძაღლი შესაძლოა იყოს მზრუნველი კუპატა, რომელსაც ჩვენი სითბო, სიყვარული და თავშესაფარი სჭირდება. ძალიან მიყვარს ძაღლები, თუმცა მათი ნახვა ასეთი მშიერი და მიტოვებული ნამდვილად არ არის სასიამოვნო. იმედი მაქვს ეს პრობლემა მალე გადაიჭრება და ამ ძაღლებს შესაბამისი თავშესაფარი ექნება. თქვენ რას ფიქრობთ უსახლკარო ძაღლებზე? გთხოვთ გამიზიარეთ თქვენი აზრი. განსაკუთრებით მიყვარს ეს ადგილი, 6 მაისის პარკი ბათუმში, ცენტრალური პარკი, სადაც არის ნურის ტბა. ბათუმის 6 მაისის პარკი არის ერთ-ერთი უძველესი სამოქალაქო ბაღი საქართველოში. მას 130 წლის ისტორია აქვს. პარკის მშენებლობა 1891 წელს ნურიგელის ტბის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში დაიწყო. ნურიგელის ტბა, რომელსაც ადრე გელბაშის ტბას უწოდებდნენ, ადგილობრივების თქმით ტრაგიკულ ისტორიასთანაა დაკავშირებული. ლეგენდის თანახმად ტბაში ბავშვი დამრჩალა, სახელად ნური. დედა კი ყოველდღე ტბასთან გადიოდა და ეძახდა ნურიგელი. როცა ვსწავლობდი უნივერსიტეტში, სწორედ აი ამ პარკში გადმოვდიოდი ხოლმე ლექციების შემდეგ სასეირნოდ და რაღაცნაირად ჩემთვის ეს პარკი ასოცირდება ნოსტალგიასთან, უნივერსიტეტთან, მეგობრებთან და განტვირთვასთან. ძალიან ესეთი პარკია, შვიდი, ლამაზი. ასევე შეგიძლიათ გაისეირნოთ ნავით. აქვე არის ასევე ბავშვთა გასართობი სივრცეები და მცირე ზოოპარკი. ახლა ხედავ მაიმუნებს.
რატომღაც მგონია რომ ამ ზოოპარკში 4 წლის განმავლობაში არანაირი ცვლილებები არ მომხდარა, მოწყენილი გამოიყურება და მიტოვებული. ჩემი აზრით სჭირდება აშკარად ხელშეულება ამ ზოოპარკს. თქვენ რას ფიქრობთ, მეგობრებო? დამიწერეთ კომენტარებში. ზოოპარკისგან განსხვავებით დელფინარიუმში ბინადრები კარგ პირობებში არიან. დელფინარიუმის უსასხრო პოპულარობამ განაპირობა დელფინის ქალაქის სიმბოლოდ დამკვიდრება. დავესწარით დელფინების წარმოდგენას. ეს იყო დაუვიწყარი ემოციური სანახაობა. პოზიტიური მწვრთნელები და საყვარელი ჭკვიანი დელფინები მართლაც დიდ სიყვარულს და მოწონებას იმსახურებენ. თუ ბათუმში ჩამოხვალთ, არ გამოტოვოთ ეს შტამბეშტავი სანახაობა. დელფინების შოუ ორენოვანია, ქართული და ინგლისური. ბილეთის შეძენა შესაძლებელია ონლაინ. ბათუმში დაემატა ძალიან ბევრი რესტორანი და კაფეები. რამოდენიმე კაფეში, როდესაც შევედი, თვითონ პერსონალი არ საუბრობდა ქართულ ენაზე და მომიხდა ინგლისურად საუბარი. ძალიან არ მომეწონა ეს ფაქტი, მეგობრებო და ძალიან იმედგაცრუებული დავრჩი. არ მეგონა, რომ საქართველოშიც მომიხდებოდა ინგლისურად საუბარი. რა თქმა უნდა, ყველა რესტორანს და კაფეს არ გულისხმობ. ჩემი აზრით, როდესაც ცხოვრობ საქართველოში, სიტყვებით მაინც უნდა ისწავლოთ, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის პატივისცემა, ხალხის პატივისცემა და რა თქმა უნდა, კულტურის პატივისცემა. როდესაც მოგზაურობ, მაგალითად ხორვატიაში, ალბანეთში, ყველა ქვეყანაში სადაც ვიყავი, ყოველთვის სწავლობდი სიტყვებს შესაბამისად, იმიტომ რომ ძალიან უხარიათ ხოლმე ადგილობრივებს, ესე რომ საუბრობთ მათ ენაზე. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? გთხოვთ დამიწეროთ თქვენი მოსაზრება. არის თუ არა ეს გამართლებული ფაქტი, რომ საკუთარ ქვეყანაში არ ვისაუბროთ ჩვენს ენაზე? სამების ეკლესია ბათუმში ძალიან ლამაზი ადგილია. აქ სულიერად მშვიდდები, როდესაც ამოვდივარ. შიგნით არ არის ნებადართული ეკლესიაში ფოტოს გადაღება, ვიდეოს გადაღება. ულამაზესი ხედები იშლება ჩემს თვალწინ. ახლა ვიმყოფებით ძველ ბულვარში. მინდა ვესტუმრო ანბანის კოშკს. კოშკი ქართული ანბანისადმი მიძღვნილი ერთ-ერთი საუკეთესო თანამედროვე არქიტექტურული შენობაა. ანბანის კოშკში მივირთვი უგემრიელესი ცივი ყავა და ასევე დავტკბი ულამაზესი პანორამული ხედებით. ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისთვის 10 ლარია, ხოლო უცხოელი მოქალაქეებისთვის 20 ლარი.
ფანტანი არის ბათუმში, რომელიც მომხიბლავია. სწორედ რომშიც უამრავი ფანტანი ვნახე. თუ არ გაქვთ ნანახი ვიდეო, შეგიძლიათ უყუროთ ამ ვიდეოს დასრულებისთანავე. ძალიან ბევრი ლამაზი ადგილია ბათუმში. მოკლედ, ყველგან შეიძლება ფოტოების გადაღება. განსაკუთრებით მომწონს საზაფხულო თეატრი, ძალიან ლამაზი არის ეს შენობა. ძველ ბათუმში ძალიან მომწონს სახლები. მიხარია, რომ ეს სახლები არ შეიცვალა ცათამბჯენებით, იმიტომ რომ სწორედ ბათუმის სილამაზე არის აი ეს სიძველე, რომელიც ნამდვილად ხდის გამორჩეულს ამ ქალაქს. ეს არის ულამაზესი პიაცას მოედანი ძველ ბათუმში. პიაცას მოედანზე არის მოზაიკა, რომელიც ითვლება ევროპაში ყველაზე დიდ ფიგურატულ მარმარილოს მოზაიკად. ბათუმის პიაცას მოედანმა გამახსენა ვენეციის სან მარკოს მოედანი. თუ არ გაქვთ ნანახი ვიდეო ვენეციაზე, შეგიძლიათ უყუროთ ამ ვიდეოს დასრულებისთანავე. ეს არის ულამაზესი ევროპის მოედანი ბათუმში. ევროპის მოედანი არის ქალაქის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა. აქ დგას მედიას ქანდაკება, რომელსაც ოქროს საწმისი უჭირავს. ოქროს საწმისი გახდა კოლხთა კეთილდღეობის გარანტი. კოლხეთი ან კოლხა ისტორიული რეგიონი და სახელმწიფო თანამედროვე დასავლეთ საქართველოში. ბერძნულ მითოლოგიაში ცნობილია როგორც აიეტის და მედეას სამშობლო, ასევე არგონავტების დანიშნულების ადგილი. მედეას სახელს ანტიკურ და წინაანტიკურ სამყაროში ბევრი რამ უკავშირდება. ძველ ხალხს ის ქალღმერთად მიეშდა. მის სახელზე აგებდნენ ტაძრებს. ანტიკური საზოგადოება და ბევრი თანამედროვე მეცნიერი მის სახელს უკავშირებს მედიცინის თანამედროვე სახით განვითარებას. თვით ტერმინი მედიცინა მისი სახელიდან მომდინარეობს. ლეგენდებისა და ისტორიული წყაროების თანახმად მედეას მკურნალობის საოცარი ნიჭი და ცოდნა ჰქონდა. მას ბევრი უკურნებელი სენის წამლობა შეეძლო. ხორვატიაში გადავიხე ვიდეო პულაზე. ბერძნული მითოლოგიის თანახმად კოლხებმა დააარსეს ქალაქი პულა ხორვატიაში. თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ ნანახი ვიდეო, აუცილებლად უყურეთ ამ ვიდეოს დასრულებისთანავე. ძალიან ლამაზი არის ეს ადგილი, განსაკუთრებით კი გამოვარჩევდი არქიტექტურას. ევროპის მოედნის კიდევ ერთი საინტერესო მახასიათებელია ასტრონომიული საათის კოშკი. ბათუმში ერთ-ერთი გასართობი არის თოფების სროლა. აი ახლა მეც ვისვრი, ნახოთ, რამდენად მაქვს კარგი მიზანი. უი, ვესროლე? არტივია ხა მიზანი შემოვიღე კარგად. აი ამაში ჩასული ეს ხაზი. ბრავო. სამი დარჩა და სამი ტყვია არის. მოვიგე! თამაში ღირდა 10 ლარი. რაც ყველაზე მთავარია, ძალიან ვიხალისე და თან ეს პატარა სათამაშოც მოვიგე. ასევე ვესტუმრე გრანდ მოლს, სავაჭრო ცენტრს. აქ წარმოდგენილია 100-მდე ბრენდული მაღაზია, კვების ობიექტები, ბავშვთა გასართობი ცენტრი და ბოულინგი. ბოულინგის ფასია ერთი თამაში ერთ ადამიანზე 10 ლარი. მოვირგე ბოულინგის სპეციალური ფეხსაცმელი და ვითამაშე 2 რაუნდი. ძალიან მომეწონა თამაში.
ბათუმში აღმოაჩენთ ყველანაირ სამზარეულოს, თურქული, უკრაინული. როდესაც მოგზაურობდი, ქართულ სამზარეულოს ვერაფერმა ვერ შეანაცვლა. ჩემი საყვარელი კერძები საქართველოდან არის. საქართველო ცნობილია როგორც ერთ-ერთი ყველაზე სტუმართმოყვარე ქვეყანა. ჩვენთან ძალიან აქტუალურია ქართული სუფრა და ღვინის ტრადიციები. 8000 წლის უწყვეტი ისტორია აკავშირებს საქართველოს ღვინის კულტურასთან და ამაყობს როგორც ღვინის სამშობლო. ბათუმში ვესტუმრე რამოდენიმე რესტორანს, სადაც დავაგემოვნე უგემრიელესი ქართული კერძები. ტრადიციული კერძების გარდა ასევე დავაგემოვნე ევროპული სამზარეულო, ევროპული გარემოთი და ევროპული ფასებით. თუმცა საჭმელზე მეტად მომეწონა ინტერიერი. ძალიან ლამაზი ხედი არის, ნახეთ რა ლამაზია. შტამბეშტავი, ყველაზე ლამაზი ადგილი ბათუმში. თუ გნებავთ რომ ნახოთ ესეთი სილამაზე, უნდა მოხვიდეთ ბოტანიკურ ბაღში. ბათუმის ბოტანიკური ბაღი მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი და მდიდარი ბაღია, რომელსაც ანალოგი არ მოეძებნება. აქ კარგად ხარობს უნიკალური მცენარეები, მარადმწვანე მუხები, იაპონური კამელის 80-ზე მეტი ჯიში, მაგნოლიის 15 სახეობა და ფორმა. ეს მცენარეების მცირე ჩამონათვალია. აქ გაცილებით მეც ნახავთ და დატკბებით ბუნების უნიკალური სილამაზით. ბაღები განლაგებულია ციცაბო მაღლობზე. შეგეძლიათ ბოლომდე ახვიდეთ ელექტრომობილით და ასევე უკან დაბრუნდეთ. საკმაოდ ავიღალე სიარულით და მეც ვისარგებლე ელექტრომობილით. ელექტრომობილის ფასია 5 ლარი საქართველოს მოქალაქეზე, ხოლო ტურისტებისთვის 10 ლარი. ძალიან ლამაზი ადგილია საპიკნიკოდ, სასეირნოდ და დასასვენებლად. ღირდა ნამდვილად აქ მოსვლა ასეთი ულამაზესი პანორამული ხედებისთვის. ბათუმის ბოტანიკური ბაღი მდებარეობს ბათუმიდან 9 კილომეტრში მწვანე კონცხზე. აქ მოსვლა შესაძლებელია 31 ნომრის მიკროავტობუსით და ასევე 10 ნომერი ავტობუსით. ბაღის დათვალიერება ფასიანია. საქართველოს მოქალაქეზე ბილეთის ფასია 10 ლარი, ხოლო ტურისტებისთვის 20 ლარი. მიხარია რომ ბევრი ლამაზი დღე გავატარე ბათუმში და ასევე ვუყურე ულამაზეს მზის ჩასვლას ზღვის ფონზე. ახალ ბულვარში დავესწარი მოცეკვავე ფანტანების შოუს. ნამდვილად დაუვიწყარი სანახაობაა სასიამოვნო მუსიკის თანხლებით. პროგრამა იწყება საღამოს 9 საათზე, დასწრება უფასოა. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია ისიამოვნეთ ბათუმის ვლოგით. თუ გსურთ რომ მიხილოთ უფრო მეტი ვიდეო, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. მეკითხვეები და გემშვიდობებით, აბა კარგად.